ჯანდაცვის სამინისტრო აფთიაქების მონიტორინგს ამკაცრებს. მთავრობის ფორმაზე დამტკიცებული 6 პუნქტიანი დადგენილების მიღების შედეგად პასუხისმგებელ ფარმაცევტს წამლის გაცემის პროცესის გაკონტროლების ვალდებულება ეკისრება. პირველი ჯგუფის ფსიქოტროპული მედიკამენტების ურეცეპტოდ გაცემის შემთხვევაში პროფესიული საქმიანობა 3, ხოლო მეორე ჯგუფის გაცემის შემთხვევაში 1 წლით შეესრულდება. შევქმნით ინსტრუმენტი, რომ ამ ფარმაცევტებს დაეკისროთ პასუხისმგებლობა, თუ კი ისინი არაჯეროვნად შეასრულებენ თავიანთ პროფესიულ საქმიანობას. ფარმაცევტი, რომელიც დაარღვევს თავის პროფესიულ საქმიანობას გაწერილი წესის მიხედვით, ის 3 წლის განმავლობაში ვერ იმუშავებს აფთიაქში. სულ გამოვლენილი არის 70 ადმინისტრაციული სამართლის დარღვევა სპეციალურ კონტროლს დაქვემდებარებული სამკურნალო საშუალებების უკანონო მიმოქცევასთან დაკავშირებით, ხოლო სხვა ჯამში სამართალდამცავების რაოდენობა შეადგენს 250-ზე მეტს.